საქართველოს ქორეოგრაფიის მოღვაწეთა კავშირმა დააწესა სახელობითი პრემიები. აქ არის ილიკო სუხიშვილის, ნინო რამიშვილის, ჯანო ბაგრატიონის, ბუხუტი დარახველიძის, ავთანდილ თათარაძის, გიორგი სალუქვაძის, ენვერ ხაბაძის, დავით უშველიძის სახელობითი პრემია და მე ფიქრობ, რომ ალბათ უნდა დაწესდეს, ეს იქნება, დაწესდეს გიორგი თედეევის სახელობითი პრემია. ოსი ლეგენდარული მოციქავისა და ასევე ვლადიმერ აჩბას სახელობითი პრემია, ვლადიმერ აჩბა, რომელიც თავის დროზე იყო აფხაზური სცენური ქორეოგრაფიის ფუძემდებელი. ეს აუცილებელია. Ეს თემა სიხარულთან ერთად, ბედნიერებასთან ერთად ტკივნეულიც არის და როგორც ერთ-ერთი რიგითი ქართველი განვიცდი ამას და ვისურვებდი, რომ რაც შეიძლება ქართველი, ოსი, აფხაზი ხალხი ერთ ოჯახში, როგორც ვიყავით, ერთიანობაში, როგორც ვაკეთებდით დიდ ეროვნულ საქმეს და საერთო საქმეს, ასე ვეკეთებიოს ეს და აი ამ მიმართულებით, ამ ნათელი გზით, მართალი გზით გველოთ. ჩაგვეხედოს ერთმანეთის, ჩავხედოთ ერთმანეთ თვალებში და როგორც ვიყავით საუკუნეები და ათასწლეულები, ასე გავაგრძელოთ ჩვენი საქმიანობა. კავკასიაში ვიცით ჩვენ რომ ბევრი ნაციონალობა ცხოვრობს, ბევრი ერები არის, დავიწყოთ თუნდაც დაღესტნიდან, ჩეჩნები, ინგუშები, ყაბარდოელები, მერე ჩერქეზები და ოსები. და ერთ-ერთი თვალსაჩინო ადგილი უჭირავს ოსურ მელოდიებს და ოსურ ცეკვებს. თვითონ კოსტა ხეთაგუროვი ამბობდა, რომ
Osuri საცეკვაო ფოლკლორი არ არის მდიდარი. Ვაჟები და გოგონები ცეკვავენ ცალ-ცალკე, ვაჟები როდესაც გამართავენ ცეკვა თამაშ, გოგონები სადმე მოფარებულში გადადიან და იქ თავისთვის ასრულებენ ილეთებსა და მოძრაობებსო. ქართველებმა ძალიან ბევრი გააკეთეს. Ძალიან ბევრი გააკეთეს ოსური ცეკვების გასაკეთილ შობილებლად ამ დონეზე არ იყო. Çeko folkloru şena zeniya, kalvaşta çekva şimdi. Şimdi sinaprat miçne uliyariz, ucvelesi nartebi şimdi. Nartebi şimdi, sabzolo şinarsiz, kartuli zemkrolos mizgavsi, saçeko okunileba. Meçramete şavuk unemde, nartebi şimdi arsebovda. Magram, შემდგომ წლებიდან უკვე იგი სხვაფერდება. საბრძოლო შინაარსის ნართების სიმდი გადაიქცევა სატრფიალო ცეკვად, ხოლო საბრძოლო შინაარსის მხედრული, საბრძოლო შინაარსის მხედრული უკვე ორსართულიანი, ეს არ აქვია ცეკვა, ხდება, გადაიქცევა ერთსართულიან ცეკვად. ასეთი ფერისვალება არის. Აღინიშნოს, რომ სიმდი, ოსების სიმდი, მეტად საინტერესო. შტამბეჭდავი ცეკვა არის. ქალვაჟები ასრულებენ, როგორც თქვი მას, და აქ უმთავრესი არის ნიჭიერება და დიდოსტატობა მისი შესრულებისათვის. მხედველობაში მაქვს ტანის დაყენება, მხრებისა და თავის რაკურსები, ასევე სვლების სისუფთავე და კიდევ შემსრულებლების ურთიერთ დამოკიდებულება. Sıvagarat artsam boyutlarında. Şimdi bravan neyre sahip olmasın? Bravan neyre sahip ol? Erti şimdi ara gelsin artık. Aris tu. Triuli şimdi sezahiyan. Aris Nartovski şimdi sezahiyan. Ne şu anda şu an erti. Zeli yaposu Nartovski. Ay tunda ay zeli. Es romar. Şimdi geri romar es roman. Çepena çepena. Es sahumar. Es şimdi şu variante mi? Bevr neyre mere. Osuri eposidan გამომდინარე. Tuki elva dar kavda da elva mokalavda ho elva adam ya skat is itule boda rogot smindan da ima suvaşı daha sönepten da did min dorze amkela es simdis variante bir kuraket da midiota es eki am katsis gamosat kovar ak tirilyar şeyle boda es eki es sveto es aris წმინდა და აქ ცეკავდნენ, აქ ცეკავდნენ. ესეც სიმდის ვარიანტია და მოძრაობებს ძნელად ფრიულად გარშემო დადიოდნენ ამ ცხედრის გარშემო და ეს ითვლებოდა წმინდა. სარიტუალო ცეკვიდან წავიდა მერე უკვე მოძრაობდა, მერე უკვე საქორწილო ცეკვა ჩამოყვა. საქორწილო ცეკვა, კი. ელებში არ იყო ისე რომ ყოველდღე ხდებოდნენ ერთმანეთს ან კვირაში ერთ ან თვეში ერთხელ. ერთი რომელიმე დღესასწაული იყო რელიგიური თუნდაც, ხო? Და იმ დღეს უცდიდნენ შეყვარებულები რომ იქ ენახათ ერთმანეთს. Ან თუ ქორწილი იყო რაღაცა. Და აი ამ დღესთვის ინახავდნენ ყველაფერზე, ემზადებოდნენ ქალები ცალკე რა თქმა უნდა. მამაკაციც ახლა თავში წონებდა ყველაფერს, აი მაშინ წვერებს ატარებდნენ ალბათ და ეს მოკაზმულობა თუ კი ქონდა რაღაცა და მიდიოდნენ ამ დღესასწაულზე და ყველა თავის წვირთან მიდიოდა და თავის წვირთან ერთად ცეკავდნენ და გამოდიოდა საერთო მთლიანი
დღესასწაული იყო რა, თლიანი ცეკვა გამოდიოდა უკვე სიმი. იყო ყველა მიცოდნენ აი მაგათაც გვერდით ისულა როგორ უნდა გაეკეთებინა ხო ეს ნა ხალხი როგორ უნდა სიმდის მოძრაობა როგორ უნდა გაეკეთა ეს ასნამდე მოძრაობა სულ ეს სულ ხალხიდან არის ეს იყო გვერდით ისულა როგორ არის გადასულები სტრელკი ესე ეძახდნენ გადასულები როგორ გადასულა ხდება ეს სულ ყველა ხალხი სულ ყველა მიცოდნენ და ეს უკვე მასიურად ერთად შეკოვდნენ მერე ეს იყო ეს არის სიმდე შეიძლებაოდა მთელ ხალხში რომ შიშველა ხელით მოეკიდა და შეურაცხყოფა რაღაც მე ნუ არ შეიძლებაოდა რა ეს იყო ეს პატრიოტიზმა ხალხის მიმართ იყო ყველა მთელში არის პატრიოტიზმი არა ამ ოსებს თავასაბურად ქონა ამიტომ ამას ჩამოიწევდნენ ამ აკეცილ კლავებს ჩამოიწევდნენ და ამ ჩამოკეცილ კლავებით და ასე წახალ რომ არ შეხებოდა შეურ როგორც ხალხის ეკვეცი სადარია არ შეხება არ არის ასე ну а эти а эти датурта აქვს ამ კლავებს ჩამოწმე კაცრი ეგრე ჩანს, რომ კაცრი არ არის. შინაგანი რო იქნება წვა და შინაგანი ნება არის ყოველთვის. მუსიკის შეგრძნება, შინაგანი. ყველაფერი ერთად აღებული არის, ყველაფერი. ეცეკება თავის რჩეულს თან. და ოს ეს შინაგანი წვა არის, მართალია. შეიძლება სიცილი არ იყოს, მაგრამ აი სახის ნაკვთებზე, თვალებზე, წარბებზე, ხალს ყოველთვის უნდა ქონოდა და თვალები დაბლა, ყოველთვის დაბლა, დახრილი. თავი შეიძლება არ დაეხერა ძალიან, მაგრამ აი წამწამები და წარ ყოველთვის დაბლა იყო დახრა და არ შეიძლებაოდა პირდაპირ ასეთ ვუპო რო კაცისთვის თვალებს შეეხება მაგრამ კაცებს ეკებოდა გძნობდა ესა ზურგითაც კი ერთმანეთს გძნობდა რომ ერთად ეცეკა მოდიდგანვე ასე მოდიოდა რაღაცა ჩამოყალიბდა 900-იანი წები და წებიდან რითაც მე მოგიყევი თქო რომ ნერისულები არის ბუნებრივია სულია ოსურისული წარმოშენები აა ცეკვის შექმნაზე საერთოდ ზემოქმედებს გავლენას ახდენს გეოგრაფიული გარემო თვითონ პირობები სოციალ-ეკონომიკური ვითარება წესჩვეულებანი რომელიც ხა საუკუნეობრივად უმუშავდებოდათ მაგრამ არის სხვა ცეკვებიც მაგალითად დინამიზმით ასახსენ სადაც შეიძლება უკვე დღევანდელობის ვითარებაში რომ ოსი ქალებიც აქტიურობდნენ ვაჟურად ასეთი ამბების არის შემოტანილი თუმცა თავარი ისა ლილი გვარამაძე წეს რომ ოშეთში კარგად არის შემონახელი ტრადიციული წესჩვეულებანი საცხოვრებელი ხელოვნების. Thank you.
გავრცელებულია საქართველოში. თითქმის ყველა კოლექტივში ცეკვავენ ამ ცეკვას. მისი საუკეთესო შემსრულებლები იყვნენ ოსეთში, ჯატიევი, ცაბალოვი. ასევე ერთ-ერთი ლეგენდარული შემსრულებელი გიორგი თედეევი. Ცეკვები არ არის მარტო სიმდე, ახლა ჩვენ აქე თუ იცით ზემო რომ არო მარტო ესე იგი ოსური ცეკვა და წავიდა სიმდი და ეს არის ოსური ცულა არა სხვადასხვაა აი ხონგა ქავთ მაგათაც ეს არის მიპატიჟე ხო გადავთარგმნოთ ხონგა ქავთ ნიშნავს მიპატიჟებას ცეკვა ესე იგი კაცი იწყებს ცეკვას და მერე ქალს დაპატიჟებს და ცეკვავენ ერთად ცეკვავს კაცი მამაკაცი ცეკვავს ცერებს ეს შეიძლება იყოს ერთი წყვილი, შეიძლება იყოს ორი, შეიძლება სამი. ოთხიც, მაგრამ ოთხზე მეტი უკვე აღარ ეცეკვებს. უკვე ეს მასიური ცეკვა არ არის, ეს ინდივიდუალური ცეკვა. იჟება აქ უცეკავდა გოგო და ვაჟი იყო ვაჟის მიერ გოგოს გამოპატიჟება თავიდან ისინი ცერებზე არ ცეკავდნენ მერე თანდათან იქნა შესული ცერები ვაჟის მიერ და შემდეგ დაემატა წყვილებს და შეიძლება ეხლა მაგალითად არის იყოს ერთი წყვილი ორი წყვილი სამი წყვილი ან რამდენიმე წყვილი ასრულებდეს ამ ცეკვა იპატიჟებას ხონგა კავთს. ა გარდა ამისა ოსებს გააჩნდათ ზილგა ქავთი. იწრიულ ცეკვას, ქორისა და მტრედის ცეკვაა. ეს ცეკვა და სხვათა შორის ზილგა ქავთისა და ხონგა ქავთის გარკვეული ფრაგმენტები შეტანილია სიმჩი და გამდიდრებულია ცეკვა. და ხო, უდაოდ კარგ როლს თამაშობს. უნდა ითქვას, რომ აი ამ ხონგა ქავთის საუკეთესო შემსრულებელი გახდა ზუსტად გიორგი თედეევი. ეს თაობაზე ძალიან დიდი პრეტენზია აქვს ასევე ჩრდილო კავკასიის სხვა დავათქვათ ახლა ქვეყნები თუ კუთხეები
ჩილო კავკასიის კუთხეები ძალიან დიდი პრეტენზია აქვს იგენს რომ ეს არის უშუალოდ არა მარტო ოსებიჩ ჩილო ოსეთის და ან აი აქ ჩვენი მხარის ჩვენ ტერიტორიაზე მყოფი ოსებისა და ბოლოს და ბოლოს ჯერაც გაურკვეველია მიდის ამის თაობაზე კამათი მიდის კამათი ვისია ოსების თუ ჩილო კავკასიის სხვა ტომების სხვა კუთხეების არის ეს ოსი სპეციალისტები ჩვენ ამტკიცებენ რომ მათია კი ბატონო და ვეთანხმები ამ შემთხვევაში რამე თუ მათ ბევრი გააკეთეს ამ მიმართულებით ძალიან ბევრი გააკეთეს მაგრამ ასევე დიდი იყო დახმარება ქართველი სპეციალისტებისა დიდი იყო ოსებს გააჩნდათ ლირიული სახის ცეკვა ნარნარი, ქალთა ნარნარი. მართაც წარტაცი და ფრიად საინტერესო. გოგმანობენ სცენაზე, იმდენად საინტერესო. მაგრამ იმავდროულად უძველესი არის მიცვალებულის კულტისადმი საპატივცემულოდ ცოპაი. როცა გარდაიცვლებოდა, შეაბავდნენ ურევს ხარებში და სადაც მიიყვანდა ხარები ამ ურევს, იქვე მოუძებნიდნენ სასაფლაოს და ყოველწლიურად მისაპატივცემულოდ სრულდებოდა სასიმღერო და საცეკვაო რიტუალი. ასე რომ ოსური ცეკვები მდიდარი არის, მრავალფეროვანი არის. აქედან დავასრულებდი იმას, რომ ოსეთის საცეკვაო ხელოვნება, აფხაზეთის საცეკვაო შემოქმედება, ქართული ქორეოგრაფიული კულტურის მიღმა არ წარმოედგინება. ოსური ცეკვები, აფხაზური ცეკვები საქართველოს ქორეოგრაფიის ისტორიის სისხლი სისხლდაგანია და ხორცი ხორცდაგანია.